să mi tai brilis să un jeda pchachuen mama papa tadan mamuli ena sarțmunoe tu amata țarbu patrone rapasuxs gavcem shta momavlobas sxvis ar vicida ჩვენ კი მშობელ მამასაც არ დავუთმობდით ჩვენი მშობლიური ენის მიწასთან გასწორებას. ენა საღვთო რამ არის, საზოგადო საკუთრება. მაგას კაცი ცოდვილის ხელით არ უნდა შეეხოს. ჩემი მიზანი იყო იმისა, რომ დმანისის რეგიონში მარტო არქეოლოგიური გათხრები და ჩვენი წინაპრების მიერ დიდარი შექმნილი მდიდარი კულტურა კი არა მოვიღო მიწის ქვეშიდან და გამოგვემზეურა, რითაც ჩვენმა გვიამაყა, არამედ აი ამ კულტურას გაგრძელდება სჭირდებოდა თანამედროვე დღევანდელ დღეს. და ჩემთვის და საერთოდ ცნობილია კულტურის ხელოვნების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგია თეატრი. თეატრი არის ცოცხალი ორგანიზმი ადამიანებთან ურთიერთობისას სცენიდან. მას ვერ შეედრება ვერც კომპიუტერი, ვერც ინტერნეტი და ვერც კინო და ვერც ტელევიზია. თეატრი, აი ვისაც უნდა ერის სულიერი რა ქვია აღზრდა და კულტურის შენარჩუნება, პირველ რიგში თეატრს უნდა ეაქციოს ყურადღება. და ჩემი მე ვხედავდი, რომ ამ თეატრის დაარსებით უბრალოდ იდეა გამიჩნდა ასეთი, რომ ეს თეატრი დამეარსებინა დმანისში. და ეს იდეა მე ცნობილი მსახიობი, ერთ-ერთი დიდი არტისტი თეატრალურ სამყაროში იყო ზინა კვერენცხელაძე და მას ვესაუბროთ. მოეწონა იმასაც, ის თავისებური პიროვნება იყო, არაჩვეულებრივი პიროვნება, ქართული სულის მაღალი დონის მატარებელი ალბატონი იყო თანაც პიროვნება და ასე სამხატვრო ხელმძღვანელად ზინას ვთხოვეთ და ასე გადავწყვიტეთ შექმნით პატარა ჯგუფი დასი, შევკრიბეთ ზინასთან ერთად 1990 წლის 19 იანვარს. ეს საეკლესიო დღესასწაულია, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყალკურთხევა ნათლისღების დღეს. დავნიშნეთ დმანისის დაარსების პირველი სპექტაკლი, ანუ თეატრის დაარსება გადავწყვიტეთ მომხდარიყო ამ დღეს. პირველი სპექტაკლი იყო ჩემო კალამო, ილია ჭავჭავაძის ნაწარმოებზე შექმნილი ჩემო კალამო, თემურ ჩხეიძის მიერ იყო დადგმული და განვაახლეთ ჩვენ ახალი მსახიობები, ჩავთეთ და მთავარი როლების შემსრულებლები იყვნენ ბადონი გოგი გეგეჭკორი და გოგი ხარაბაძე, ჩვენი ზინა კვერენცხელაძე და სხვებიც ახალგაზრდებიც ყავდნენ. ოთხი წელიწადი იყო, რაც მე რუსეთში ვიყავ. აი მთლის ჩემი ქვეყანა არმენა. ოთხი წელიწადი. იცით ეს ოთხი წელიწადი, აა ოთხი წელიწადი. პირველი ეს ხომ მთელი საუკუნეა იმისათვის, ვინც თავის ქვეყანას მოშორები. და მეორე, ეს ოთხი წელიწადი ცხოვრების საძირკველია, ცხოვრების წყაროს სათავეა. ბეწვის ხიდია სიბნელისა და სინათლეს შუა, ბედისაგან გადებული მხოლოდ ყველასათვის კი არა, მხოლოდ იმისათვის, ვინც რუსეთში წასულა, რათა ჭკვავ არჯიშოს, ტვინსა და გულს მოძრაობა მისცეს, ფეხი აადგმევინოს. ეს ოთხი წელიწადი ის ოთხი წელიწადია, რომელიც ყმაწვილის ტვინში გამოჰკვანძავს ხოლმე კვირცსა. ეს კვირტი ის კვირტია, რომლისაგანაც მშვენიერი და ბრწყინვალე მტევანიც გამოვადა ძაღლ ყურძენაცა. ო ძვირფასო ოთხი წელიწადო, მეტავი მას, ვისაც ჩემგან გადებული ბეწვის ხიდი ფეხთა ქვეშ ჩარჩას წყდომი. მეტავი მას, ვინც შენ რიგიანად მოგიხმა. როგორ შევეყები მე ჩემს ქვეყანას, შემეღრება იგი მე. იქნება მე ჩემმა ქვეყანამ ზურგიც კი შემომაქციოს, როგორც
უცხონია დაგზა გადარგულსა და აღზრდილს. იქნება ზურგიც არ შემომაქციოს, იქნებ მიმითვისოს კიდეც, მაგრამ მეტი შევძლებ, რომ გავიგო მისი გულის ტკივილი, მისი გლოვის დაფარული მიზეზი, მისი იმედი, უიმედობა. განა შევიძლებ, რომ იმ სიტყვით, გვიძლის სიტყვით ვასმინო. გულის ტკივილი მოურჩინო, დავდომილი აღუდგინო, მტირას თვალიდან ცრემლი მოვწმინდო. იმ სიტყვით ვასმინო, რომ არიან მრავალნი ქვეყანანი, ჩვენზე უფრო უბედურად გაჩენილნი, მაგრამ ჩვენზე უფრო ბედნი რად მცხოვრებნი. და ის თითოეული ნაპერწკალი, რომელიც არ შეიძლება, რომ ყოველს კაცი არა ჟოლავდეს, ერთი ცეცხლად შევკრიბო ჩემის ქვეყნის, კაციებულის გულის გასადგობი. შევიძლებ კი გასაგონი ღვიძლის სიტყვის თქმას. გადავწყვიტე, რომ ჩემი ქვეყანა მიმიღებს და მიმითვისებს. იმიტომ, რომ იმის სისხლი და იმის ხორცია. იმიტომ, რომ მამული შვილი მამული სიტყვას უსურდებს არამარტო გულითა, არამედ გულითაც, რომლისთვისაც დუმილიც კი გასაგებია. ჩემ სიტყვასაც გაიგებს, იმიტომ რომ შობელ შვილის სიტყვა ხომ ყოველთვის ეს. მაგრამ აი ამას ახლა სულ სიტყვაზე თუ ლაპარაკობ, საქმე კი საქმეში. შენმა ქვეყანამ რომ საქმე მოგთხო, მაშინ რას აიგე? მართლა და რა უნდა ვქნა? კითხე ჩემ თავს ხმამაღლა. თან იმ დღეს შეხედეთ როგორი ის არის, მე პატრიარქს თხოვე, რომ ასე ვაპირებდი და თუ შეძლებდა როგორმე, რომ აი ამ თეატრის დაარსების დღეს ის ჩამოგზანებულიყო ჩვენთან. და საინტერესო რამ მოხდა, ეს ჩემ ცხოვრებაში არ დამავიწყდება. 7 საათი სრულდება, 7 საათზე უნდა დაგვეწყო. გაჭედილი არის დარბაზი. Ну, საოცარი აღფრთოვანება იყო ამ თეატრის სპექტაკლი უნდა წარვადგინოთ და გაიღო ზუსტად 7 საათი და 5 წუთი კარები და პატრიარქის შემოგზანდა. რაც არ უნდა მოხდეს, სანამ ეს სული პირში მიდგას, ჩვენ კოდესთან ერთად ჩვენ არ დავიშურებთ, დღე-დღამეს გავასწორებთ, ჩვენ ენერგიას არ დავიშურებთ. მე ზინას წინაშე სხვასო თავი დავანებო და იმ ცნობილი მსახიობების გოგი გეგეჭკორი ედიშე მალაშვილი კალოსაგანი სხვა რომელმაც ვაი უდიდესი ამაგი დაძეს ამ თეატრს და აი აქ ეს თეატრი ყოფილიყო როგორც ძლიერი ცოცხალი ორგანიზმი ჩვენი ხელოვნების კულტურის ამის მოკლას ვერავის ვერ დავანებებ. ჩვენ მაინც შევძლებთ იმას, რომ ავაღორძინოთ ეს თეატრი. საერთოდ უნდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ აქ მოვდიოდით იმისთვის, რომ გვეთქვა ყველასთვის ამ რაიონის ერისთვისაც, ერისთვისაც და ერისთვისაც როიწვიან. ბარაქალა თქვენ ქართველობას, თქვენ კაცობას, თქვენ მამულიშვილობას. თბილისის რაიონი უნდა იყოს სამაგალითო მთელი საქართველოსათვის, რაც აქ დღეს ხდება საერთოდ. ამ ბედნიერ დღეს მე მოგილოცავ და გლოცავ და თქვენთან ერთად გლოცავ სრულიად საქართველოს. დღეს არის ორი დიდი დღესასწაული, საეკლესიო და საერო. საეკლესიო ნათლისღება და საერო ჩვენი დიდი დღესასწაული ამ თეატრის დაარსება. საოცარი რამ ხდება. ჩვენ ვხედავთ კუდრეთით აღდგომას ამ უძველესი ჩვენი საეპისკოპოსო ადგილის, დმანისის საეპისკოპოსოს. გაიხსნა ტაძარი. დღეს გაიხსნა თეატრი.
შემოქმედებითი კუთხე პირდაპირ დაკავშირებულია იმ პრობლემასთან, რასაც უსახსრობა ქვია, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენი მეგობრების დახმარებით და პატრიოტი ხალხის დახმარებით, რომელსაც თავისი ქვეყანა ძალიან ძალიან უყვარს, სპექტაკლების სიმცირეს არ უჩივა დმანისის თეატრი. იქიდან გამომდინარე, რა დაფინანსება მას აქვს. რამე თუ ვისაც კი არ უნდა თხოვოთ, რომ ჩვენთან წამოვიდეს, სპექტაკლი გააკეთოს, თუნდაც მიზერზე, მიზერულ თანხაზე, ან თუნდაც საერთოდ არ იყოს თანხაზე საუბარი, ვისაც არ უნდა თხოვოთ, ყველა მზად არის, რომ აი ამ რეგიონში ამოვიდეს, აი ამ თეატრში სპექტაკლი გააკეთოს, ითამაშოს და იმუშაოს სრულიად უანგაროდ. ასე რომ ამ დროისათვის თეატრს რეპერტუარში აქვს 3 სპექტაკლი და ეს 3 სპექტაკლი სიმართლე გითხრათ, მართლა აი ესე ენთუზიაზმის ფონზე გაკეთდა, თუ არ ჩავთვლით ეს ბოლო სპექტაკლი, რომლის პრემიერასაც ეს თამაშობთ. მომზადდა კულტურის სამინისტროს ხარდაჭერით. კულტურის სამინისტროს არ ჰქონდა საუბარი დმანისის თეატრზე და ისინი მზად არიან, რომ გამოთქვან კონკრეტული სპექტაკლების დაფინანსების სურვილი. ოღონდ ესეც, რა თქმა უნდა, შეზღუდულ ფორმატში. მაგრამ ჩემი პრინციპული გადაწყვეტილება ამასთან მიმართებაში, რომ ეს ფუჭი საქმე მგონია მაინც. იმიტომ რომ ის კონკრეტული თანხა მოხმარდება მხოლოდ ერთ სპექტაკლს და იმის შემდეგ უკვე სპექტაკლი კვდება. იმიტომ რომ მე სახსარი არ მაქვს მსახიობი ამოვიყვანო და ვათამაშო, მას უნდა გადაუხადო. შტატში, რა თქმა უნდა, მე მსახიობი არ მყავს. ანუ თეატრში ვიმყოფები დღეს ბუღალტერი, დირექტორი და სამხატვრო ხელმძღვანელი და მსახიობებს ვიწვევთ ან უსასყიდლოდ, ან ძალიან მიზერულ გადასახადზე და ყოველთვის ამის თხოვნა, რომ წამოდი ჩვენთან სპექტაკლი ითამაშე, მოგეხსენება, ძალიან რთულია დღეს აი ამ სოციალურ ფონზე, რომელიც დღეს ზოგადად ჩვენს ქვეყანაში არის. აქედან გამომდინარე ჩემი პრინციპული გადაწყვეტილებაა ეს, რომ მე ერთ კონკრეტულ სპექტაკლზე სამინისტროს არ შეუთანხმდე. ეს გამონაკლისი მხოლოდ და მხოლოდ დაუშვი იმისთვის, რომ ფოთში იმართება რეგიონალური ფესტივალი და მინდოდა დაენახათ, რომ დმანისის თეატრში თურმე საქმის გაკეთება შეიძლება და მზად არის ხალხი, რომ პროფესიონალი ხალხი თავისი საქმის, რომ წამოვიდნენ აი აქ რეგიონში, იცხოვრონ და გააკეთონ სპექტაკლი, გააკეთონ მაღალი დონის სპექტაკლი და დმანისის თეატრმა იცოცხლოს. ვერც ერთი წყაროდან ვერ გამოვძებნეთ საშუალება იმისა, რომ თეატრს გაუჩნდეს დაფინანსება, მიუხედავად ბევრი მცდელობისა, იმიტომ რომ ძალიან სკეპტიკურად უყურებენ დმანისში ზოგადად თეატრის ფუნქციონირებას. თითქმის დაუჯერებელია ეს. რაღაც გარკვეულწილად რო შეხედო, შეიძლება გაგიჩნდეს კიდევაც, მაგრამ მე სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ აი აქ თეატრს შეუძლია იცოცხლოს და იცხოვროს და ამისათვის ძალიან ბევრი არ არის საჭირო. უბრალოდ კეთილინების გამოძებნა საჭირო. იმედი გაჩნდა. სულ რამოდენიმე კვირის წინ შეიძლება ითქვას, რაღაცა კონტურები გამოიკვეთა. რაღაცა ჩვენი გეგმა დავსახეთ, შეხვდით ადგილობრივ ხელისუფლებას, ნუ სამინისტროს ან დღეს ჯერჯერობით არ ქონია საუბარი, მაგრამ ადგილობრივ ხელისუფლებიდან რაღაცა მზაობები გამოიკვეთა, გუბერნიიდან გამოიკვეთა მზაობები, რომ ჩვენ გვინდა, რომ დმანისის თეატრს ყავდეს თავისი მიზნობრივი ჯგუფი უნივერსიტეტში, რომელსაც დააფინანსებს, ან ადგილობრივი, ან გუბერნია დააფინანსებს, და ეს იმას ნიშნავს, რომ ის მიზნობრივი ჯგუფი უკვე დაფუძნდება დმანისში თავისი სწავლის დამთავრების შემდეგ და დმანის უკვე ეყოლება თავისი მუდმივ მოქმედი დასი. მაგრამ ეს მუდმივ მოქმედი დასი, რომ დმანისმა გაიჩინოს, ამას საწყისი ეტაპი, ბაზები რაღაცა ჭირდება, ელემენტარული თეატრის განათება ჭირდება, ხმის აპარატურა ჭირდება. აი ძალიან პრიმიტიული ელემენტარულ საუბრობ, მაგრამ ეს აუცილებელია. Ну, რა თქმა უნდა, დარბაზის მოწესრიგება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ აი ამ პერიოდში, სანამ ეს სწავლის ეტაპი გაგრძელდება, შეიძლება ამის მომზადება. ესეც ფაქტიურად შეიძლება ითქვას უკვე
მომზადებული და გავლილი გვაქვს ეს თემა, როგორ და რანაირად შეიძლება ეტაპობრივად. თუ კი ოდნავ გვერდში დგომა იქნება, დამერწმუნეთ, რომ აქ თეატრი იცოცხლებს და ისუნდგმულებს. მაგა კრეჭინოს თავჩაღულული ბიჭი იდგა საცხრის ძირში. სევდიანი თვალები ჩასკეროდა ტალახში ამოსწრივ ფეხებს და ფიქრობდა, როგორ გავს ეს მოხუცი კაცი მამაჩემს. თეთრი თმები, ფართო ცხვირი, ლამაზი, სევდანარევი ხიმილიანი თვალები, ბოხი ხმა. თვალებსაც თუ დახურჭავ ალბათ, სულთლად მამაჩემი გახდე. ამისათვის გამოგიძახეთ სპირიდონ ბატონო. ვეღარ, ვერები და რა ხნა. თლად გაწიურდა და წავიდა ხელით. აგერა, სხვას რო წიგნი უჭირავს ხელში, აგი დღედაქამე ღორჯოებს დასდებს დემოკრატს. ამას წინაზე საზამთრო ჩამიგდო ბოფოძების საზიარო ჯარში. გასხდა შეხარჩები ბატონო ეს საზამთრო და ახლა ამის გამო ისტორია. ერთი კვირა კონკოდ სვამთ ორი ოჯახი. ბუნკა მილაც, მართლა პიჯო, არა თქვენ უცხო ხალხადმე ივლია, ჩავიყანა ვაზგურიაში. ჭრიკით დავკიდებ, ჭადარზე, ჭრიკით. რამოდენიმე ვერსია განიხილებოდა, ზოგი ვერსია უსახსრობის გამო იქნა დაწუნებული, ზოგი ვერსია რაღაც მიზეზების გამო და მე მგონი ძალიან კარგი არჩევანი შევაჩერეთ. გონდარდუმბაძის სისხლის და ძაღლის მიხედვით გაკეთდა სპექტაკლი სისხლი, რეჟისორი ბატონი გეგა ქურციკიძე გახლავთ, რომელიც ინსცენირების ავტორია ასევე. რა დათვირთვა აქვს ზოგადად აი ამ სპექტაკლს? Ну, რა თქმა უნდა, შემთხვევით არ შეგვირჩევია. Ну, ძალიან თვითონ ოდარბუმბაძე ემოციური წერალია ძალიან და ჩვენს გულებთან ძალიან ახლოს არის და რა ვიცი, ის იდეა, რომ ჩვენ ბავშვებში გვინდა შევიტანოთ ჩვენი სპექტაკლები, თუ კი დააფიქრებს, აი აქ 200 ბავშვი ეტევა ერთ სპექტაკლზე დარბაზში, 200 ბავშვიდან თუ დაახლოებით ერთ 10 ბავშვს დააფიქრებს იმაზე და იმ სიტყვებზე, რომ რამ დაგაბრუნა, თუ იცი, ბაბუ სისხლმა დაგაბრუნა და აი ის ბავშვები, რომლებიც მომავალში წავლენ ქალაქში სწავლის გასაგრძელებლად და თავიანთ კუთხეს დაუბრუნდებიან და არ დარჩებიან ქალაქში, ისე როგორც დღეს სამწუხაროდ ამან მასიური სახე მიიღო და აი ამაში თუ შეიტანს ეს სპექტაკლი წვლილს, ეს რა თქმა უნდა გამარჯვება იქნება და მიზანი ეს არის. თუ სწავლობს ქემაიც რავეს გამარჯვება იულია. ვაი ხა ბაღანა რომ მასწავლებელს ატამს მობარავს და საკუთარ ბებიას ქართული და გათახსინებული წიგნის დეკალერონის გულისათვის ვერცხლის კოლხებს გოყიდის. იმან რა მოესწავლოს თურმე წამს? კამერონს მიცემ ამას მე. ჩავიყვა გურიაში და წლიკით, ორივე წლიკით დავდიდა ჭადრაცე. ხა, გურეთ ახლა აგერ არ შეხედე. გურეა, კამერონ. სანამ ახლა ჩვენ ლაპარაკობთ, ერთი წარბია შეტოკეთი ამას. სულ რა ხარხათაკურება ეს ჩვენი ლაპარაკი. საწალი ულიაბები. როგორი თბილი ხმა ქონდა და როგორ გაავრები ადრე ვერცხლი მომჩნდა. ხო, და ახლა არ გამატანოს ამ მოხუც ფადვა რომ არის თურმე ჩემი და ასე ძლიერ რომ გავს მამაჩემს და აღარაფერს ჩავიდნენ ისეც რომ გული ეტკინა. ხო, და ახლა არ გამატანოს. ახლა არ გამატანოს და ობოლია, აი ბაზარი, გამატანო იულია. ობოლი და ხანდახა აი როზგის გარდა ოფერება უდა. ოფერი. ბობოს გააჩნია სპირიდონ ბატონო. არ იძლება მოფერების საშუალებას და რამ ქნა. მართლა ჯო. არ იძლება გა. ჩემი გურიაში და აკვენა წიგი დაგიდა ჭადას. როის გამადათ, გამადათოებია. ჰა? აგერა ჩემო ბატონო და როცა მოისურვებთ, მაშინ წაიყვანეთ. მე თქვენ გეტყვით ახლა და გახაზირება დაჭირდება. ბალასე. კიტრივით შეშვენი ბალაა, ძალიან უარყო. ასე კიტრივით
სიშველი ჩამოიყვანეს ჩასანადროს ავჭალი ფასმირი დომბატონო და სამშოვო ახლა მე ამას სირმებიანი ჩოხა ახალო. ვაი. წამოდი ბაბუა. აბეხებსა. ვისე წასული დომბატონო. Ну сейчас ухтеби, товатоне Юлия, сатредиаши цани хэмсэр, вэле, орна бидзия. Бейса, цабато. Баба, кэтирин гзамроба мокцет, дедавтис мшобел мада. Сминда Георгий Игос, ткэнин парон. Аргати, баба. Уйме, уйме. Хо. Агера. Эй, гида. Агера. Минда рубо. Эгит, гэй, олэц, гэй, добатону. Да, аги, добатону Юлия. Маписи самутэбия. სექტემბერში სკოლაში წაიყვან თამათ და დაჭირდებათ. ისე კი შეშლია ცოტა. ნოდარის მაგივრად ნადირი ჩოუწერიათ. მარა მე თუკითხავ მაგია მაგის ნამდვილი სახე. მაგია და რომ ჩევიყვან. გურიაში წლიკი დაგიდა. გადავსე წლიკი. წავა. ვითაც გინდა თიმიდი დაკიდეთ სპირიდონ ბატონო. ოღონდაც მაგისი სახსენებელი აღარ გამაგონოთა. ჭლიკი დაგიდა, გამბატონო იულია, ჭლიკი. ხმერთ მაგის მინოთ და უშველოს. აღშველის და ოთხში ამებით. ისე ვიზამ ფაინდიროდეს, ამისაცა დააპი, ფაი. დამატრიდა. დავით დარჩენას გისურვებ. ალბათო იულია. დავით დარჩენას. ხელში ბაწარჩახული ბოჭკოლასავით მისდევდა ბიჭინ ხუცებულ ბაბუას. თაკარამზით გავარვარებდა ამგორებულ ზარს. გზით მისდევდა და ფიქრობდა. ეს კაცი რომელიც შეფ წინ მიდის ახლა რომელიც სახში მისვლის თანავე ჩადარზე ჭრიკი ჩამოკიდებას და ოთხში ამოღებას მკერდება мама ჩემის мамаა და ბაბუა ჩემი თუ ჩემთვის რაღაც გაურკვეველი ძალა მაწება და მიგიძგებს რომ ასე ყურმოჭრო მონასავით უკან გავედი. თორემ ფეხის გვერდით გადადგმას რა უნდა? გზა ყველა მხრივ ხსნილია. მაგრამ რაღაც ძალა მაკავს. რაღაც ძალა არმაზრებს ამის საშუალებას. რა ძალა ეს ნეტა? რა ქვია ამ ძალას? რაზე ფიქრობ, ბაბუა? არაფერს. არაფერს ფიქრი? არაკადრება შეხელა ვაშკაც. თუ ფიქრობ, ბაბუა და იმალა. არა ბაბუა. არაფერსი არ ფიქრობ მე. უნდა მიეჩვიო ბაბუა ძე ფიქს. ეს ორი ნაწარმოები სრულად არის გაჯერებული იმ ზოგად საკაცობრიო თემებით, რომლითაც ესე დახუნძლულია მთლიანად ბატონი ნოდარის შემოქმედება და ის პრობლემატიკა, რომელიც ამ ნაწარმოებში დგას, მე ვფიქრობ, რომ დღესდღეობით განსაკუთრებით მნიშვნელოვანია კონკრეტული რეგიონისთვის და მთლიანად საქართველოსთვის. Thank you.
რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული პრემიერა ამ თეატრისთვის, იმიტომ რომ პრინციპში ეს არის ათეული წლების წინ რუდუნებით შექმნილი თეატრი, რომელიც წლების მანძილზე აი ძლივს ინარჩუნებდა არსებობას და დღეს მას ვფიქრობ, რომ აქვს შანსი, რომ ხვალინდელი დღე უფრო მყარი ქონდეს და ის განვითარების გზაზე დადგეს, იმიტომ რომ როგორც არასდროს დღეს ამ რეგიონში ჭირდება თეატრი, ქართული თეატრი, ქართული სიტყვა და ზოგადად შემოქმედებითი ცხოვრების კიდევ უფრო განვითარება. ძაღლი ახორში და ამწყვილი. პირველი თოფი ასტანა თავბერიძის ეზოში გავარდა და ძაღლის კივილმა ცა გახერა. რა რიცხვია დღეს, ბადრი ის მომა? 23 აგვისტო. დეიცკო, ბათლომეს ხამე. პირველ თოფს მეორე მო. სამადენინო და შენ ისრით დაფურული სახლის
ნაკვაჩხლებზე არ გამატყობინო ჩემი გაციებული ძვლები. Мне кажется, что древнедельный спектакль равномхрива заинтересо. Жерერთი имхриро ქალბატონის ძინა კენეჩხელაძე მიერ დაარსებული თეატრი აღსდგა და დაიწყო ფუნქციონირება. მეორე ის რომ თმანიში ყოველთვის უნდა ისმოდეს ქართული სიტყვა და მოქმედებდეს ქართული თეატრი. ეს უნიშნულოვანესი ფაქტია, რომ განვითარდეს ქართული კულტურა და ლიტერატურა და ის საწყისი რასაც დგას ქართული ფესვი. აი სწორედ ამაზე მოგვითხრობს სპექტაკლი, დღევანდელი სპექტაკლი, ნოდარ დუმბაძის ძაღლი და სისხლის მიხედვით გაკეთებული კომპოზიცია. ისცენირება საკმაოდ კარგად არის ისეთ გაკეთებული. აი თითქოს ერთი ნაწარმოებია ნოდარ დუმბაძისეული აღებული და სცენაზე გადმოტანილი ისეთ მთლიან შთაბეჭდილებას სწოვებს. ის ემოციური გადასვლები რაც არის სცენიდან სცენაში, აი ზურა ციცხელაძის ბაბუა სადა აი ბებია შორის როცა ბავშვის წაყვანის სცენა არის, აი ეს ემოცია, ეს დატვირთვა, პასუხისმგებლობა მომავლისადმი, აი ეს ყველაფერი ძალიან კარგად მოდის სპექტაკლიდან და საკმაოდ ეს ემოცია საკმაოდ გადადის მაყურებელზეც. მე ვაკვირდებოდი მაყურებლის ემოციას, რომელიც აი ცრემლსაც კი ვერ იკავებ და ზოგიერთი მათგანი იმდენად ამაღელვებელი იყო ზოგიერთი სცენა. მე ვფიქრობ, რომ დმანისის თეატრში თეატრს აქვს პოტენციალი აი ამ სპექტაკლს და თუ განვითარდება ის, თუ შეუწყობენ ხელს მას რეგიონი, ადგილობრივი ხელისუფლება, კულტურის სამინისტრომ დააფინანსა მართალია ეს სპექტაკლი, მაგრამ შემდგომი განვითარება და შემდგომი პერსპექტივა საჭირო და თუ გამოიძებნა ხელშეწყობის საშუალებები, მე ვფიქრობ, რომ ერთ კულტურის კერას კიდევ მივიღებთ ჩვენ დმანისში. ამკიცის მარა არ გიძათია მართალია ბაბუა არ შეიძლება კაცი ძაღლის ყოლობისაც სოფელს გადაუდგეს. მოგიდა თოცხელი ჩაბი ბაწარინა სადა სოფლის გადაიყვანე ისე რომ მე არ გეკვირო და გავაკეთო მერე რომ გადავიყვანე. რაც თელმა სოფელმა გააკეთა იგი უნდა გააკეთოს შენც. ხედავ, შეესაბამება, აღარ დაგეთგომება.
კაცი ძაღლის გულისთვის სოფელს გადაუდგეს. შეთქვა მართლა არ შეიძლება. ზადი კაცი დაფუნდი. მაგრამ მე მაინც გადავდივარ სიტყვა. ზადი ახლა შეიძლება. ზადი. მე ვუძრობ სიხარულს. სიხარულს იმისას, რომ მე აქ დმანისში სამშობლო განსაკუთრებულად ვიგრძელი. აი ამ დილი დარდაიჯერებ და მზისამოსვლა ვნახე, თლა ზევით ავედი, ზევიდან დავხედე და მე არ ვიცი რატომ, მე გავაცნობიერებ ალბათ. და ამ ჩემ სამშობლოში აქ ამ სტრატეგიულ ადგილას რომ ვითამაშე ქართული კლასიკა, რაღაც პასუხისგებლობასაც გძნობ და ამასთანავე სიხარულს. მარტო, დაშე გეში, ბიჭო. თუ რაღაცი სიტყვა სიხარული და სიყვარული დაინახო, ბაბო. ქვა ცრუბიოს. ქვა. იცოდე რომ ის ქვა, ბაბოში. ამიტომ არ შეგეჩით ეს მარტო, ეს ბაბო. აი, ოდა, მიმიდიო, ბიჭო. ცეცხლი ადარი არ გამიციო. ერთი ნატეხი ჭადი და ერთი ჭიქავი და დაახვედრე მამაშენს. დანარჩენს თვითონ მიხედავს ბაბუა რომ ჩალოვა ყაში. ეს ერთი კვირა ყველას ხედავს ის მარში ვინც ამ ქვეყნიდან წასული. მამაშები არ გამოჩენილა ბიჭო, ცოცხალია ესე იგი ბაბუა. შეურახე სახლი, ბაბუ და სახელი. თუ გახარე ეს. ომსაც აქვს თავისი დასასრული, ბაბუა. კაცი იწყებს ომს და კაც გაურდა დაამთავრას. ომი კაცს ვერ დაამთავრებს. მოემზადე, ბაბუა. მოემზადე. ის მომსწრენი გავხდით. ძალიან კარგია რომ გააცოცხლე საქმე დარდუმბაძე თავისი ფილოსოფიით, თავისი სიღრმით, თავისი ადამიანობით და ვფიქრობ რომ ეს არის ღირსეული სპექტაკლი, ღირსეული ადამიანების მიერ შექმნილი, რომელიც კიდევ დიდხანს დარჩება ჩვენ გულში. ეს მართლა ზეიმი იყო და დიდი მადლობა ყველა სამისთვის, ვინც ამაში მონაწილეობა მიიღო, ვინც შექმნა, ვინც დაგიდგა ეს სპექტაკლი და გააფორმა და გაგვილამაზა. ეზოში აუწრელი ჩალის ღერები შრიალებდნენ. რატომღაც გავიფიქრე რომ ყველაფერი იციან და ალბათ ჩემზე ჩურჩულებენ მე. ეზოს ჭიშკარი ბოლომდე გავაღე. ორღობეში გამოვედი და მეზობლის სახლს მივადექი მარგალიტა დავიძახე. რომ არავინ მიპასუხა ხმასა უწიე. ყველაფერს მშვიდად და დინჯად ვაკეთებ. მეორე დაძახებაზე კარი ჭრიალით გაიღო და აივანზე მარგალიტა გამოვიდა. რა იყო ბიჭო რამ შეგაწუხა? შვაღამისას მკითხა ნამძინარე ვიყო. აბუა მოკვდა მარგალიტა. და თუ დახარ შემიწყადე. გამაწმინე. მარგალიტა აივანზე ამოვიდა. პირკულიან მოაჯირს მიადგა. თმა გაშალა და სოფელს გახედა. 1943 წლის 4 ნოემბერი ბაბუას გასვენების დღე კვირა იყო. ეზო შუკა და აივანი მოტირალი ხალხით აივსა. მე კი
დინჯად ვიდექი და მშვიდად ვართმევდი მოსამძიმრეებს ხელს. არც ერთი წვეთი ცრემლი, არც ერთი ამოუხრება. იტირე ბიჭო ნოდარა, თორემ გაგისკდება გული, მთხოვა მარგალიტა. მე თავი დაუქნიე, კი ვიტირებ მეთქი. უცებ ეზო შეტორტმანდა. საშინელი ჩოჩქოლი ატმდა. შემდეგ სამარისებული სიჩუმე ჩამოვარდა და ეზოში მდგარი ხალხი ორად გაიყო. ართოდ გაღებულ ჭიშკარში წითელ ალიზად ალახში ამოსვლელი გაფანჩქლული თავჩაქინდრული და ყურებ ჩამობრილი ძაღლი შემოვიდა. ღერძე გაუხედავად გაიარა ორად გაყოფილი ხალხი. აივანზე ამოვიდა, ზალაში შევიდა, კუბოს მიადგა უკანა თათები და ეხლა წინა თათები ტახტს დააბჯინა. კისერი წაიგრძელა და ბაბუას დახედა, ერთხანს იდგა ასე, შემდეგ მოტრიალდა და ჩემს ფეხებთან გაგორდა გატრომული. დიდება შენდა ღმერთო, აღმოხდა ვიღაცას ჩემს უკან. მაშინ თავი ვეღარ შევიდა. Sisa. Zastavlja se.